dashing through the snow in a one-horse open sleigh. O'er the fields we go, laughing all the way. Jira Sadkan, Nazis Kuskwesh, Sachikos, Debin and Mamebi, I'm Shablebin, Tell Rao Kolas, but never Susuba had Edsots. Madlova, give a tat Kolas, I had Edsots. Chemits in a Sahasu and Uba Isaris room, Minda Ola Hobbles, Mulutso Khalid Eli. Да, мертма улас гаутенос хиярул да беднийрат. Я ми ахалтас мина ძალიან დიდი თოთოლი რომ მოიდეს ახალწელს ხა მუშკისაც ისვი და რა ვიცი მინდა ყოველთვის ბედნიერი იყოს ეს ახალი წელი. Ну, молодыни гвакс, кетесобис да минда миулоцит хобис район те сакартовос, без ахалицеви да сикетес да сигарос момтани қопилос. Сада амаглебули ганцоба гвак да тандатан албат про укете укетси икнеба укетси ганцо. Ну, килоцав дамдекшоба ахалцос, олвес аукетисос царматебес беднийрбас да олвес сигарос кисурет. Тис албар могелот мертма. Мосақварил моставлем чем шоблевс, чемс хобелевс. ჩემს ყველა ახლო ნათესავებს ულოცავ ამ ახალ წელს ბედნიერება სიხარულს და ეს ყველაფერი სიკეთე მოეტანოს ამ ახალ წელს. რა დიდებული სიტყვა არსებობს ეს დალოცული ხვალ. ხვალ გადავიხდი, გადასახადებს, ხვალ გავისტუმრებ, ვალებს. შენ ჩემო დაო ნაგენაღლეო მიდი თვალე და თვალე. ილოცავ ახალწელს და სიკეთე მოსცემ მერსი. ძალიან მიყვარხართ ხობელობით, ჩემი სიყვარული ხარ და სიყვალას გილოცავთ, აი, კარზე მომიდა რამ საოცარ გასასწაულს. სიტყვა სიყვარული და მოგიშალოთ ღმერთ. ერთი წუთით არც ერთი ხობელი უსიყვარულო და არ დაენახოს სიყვალას სიყვარული. რავალა ჟამიერი გუგუნებდეს ხმა მომლი მოხას გალილეოს და რავალა ჟამიერი გუგუნებდეს ყველა ხობელის ოჯახს. გილოცავთ ყველას ახალწელს ღმერთმა. ეს ახალი წელი გაგიჩენოთ მშვიდობით, მშვიდობიანად. ავი ყოველას მოულოცავ და ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის ბარაქის, სიმშვიდის მომტანი ყოველასის და ავიცი, მოგილოცავთ ყოველას. ყოველას გილოცავთ დამდეგ 2015 წელს, გისურვებთ ბედნიერებას, ყოველ იმოცნების ასრულებას, რომელიც ვერ მოასწარით 2014 წელში და ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის ყოველაფერი კარგის მომტანი. ახობელებს ვულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ვუსურებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წარმატებას. მალე გამთლიანებულ სამშობლოში ყოფილიყავით. ვარავდეთ უფალი. I'm crazy about home.